თავისებურება გამოიცვალეთ. თავიდან ძალიან მაინტერესებს ეს რეალისტური ხატრობა, ნატურალიზმი რაღაც. მაგრამ მე ნელ-ნელა უკვე აი აბსტრაქციონიზმამდე მივედი. ეს მიმართულება, რასაც ეხლა ამ წამს რა ამ პერიოდში მაგას ხატავდა, ნუ ძალიან დიდი გზა გამოვიარე. კი ძალიან მოკლედ ჟღერს, მაგრამ საკმაოდ ბევრი მაქვს ნამუშევარი. ექსპრესიული აბსტრაქციონიზმი არის ჩემთვის ძალიან მისაღები, იმიტომ რომ პირდაპირ შეიძლება გადმოსცე რა არის შენში, ანუ ეს არის რაღაც ფერების ზონა, სწორობა ფერების თამაში, ანუ რაღაც ღრმა კონცეფცია ჩემ ხელოვნებაში არდევს. უბრალოდ არის ვიზუალიზაცია ჩემთვის საინტერესო ფერების. ვხატავ იმას, რაც ჩემზე ახდენს შთაბეჭდილებას. ინსპირაცია არის ხოლმე, ჩემთვის უფრო ხშირად არის ხოლმე აი სადღაც მე ჩემი მეუღლე ძალიან ხშირად მოგზაურობ და ძალიან ხშირად ურბანულ თემებზე არის ხოლმე ჩემი ნამუშევრები, რაღაც პეიზაჟები არის ხოლმე კონკრეტული ქალაქის ხედების, სანაპიროების. უფრო მეტად ალბათ პეიზაჟებს ხატავ. ეს კონკრეტული ნამუშევარი ნიუ-იორკის ხედი არის, ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე. ესეთი არქიტექტურა არის ფლატერონი რა, რომელსაც რაღაც ძალიან ლამაზი სამკუთხედი კუთხე აქვს რა, და ნუ გადავწყვიტე რომ დამეხატა და რა ვიცი მე მომწონს. ეს იტალიაში ვიყავით მე ჩემ მეუღლე და არ ვიცი რა არქიტექტურა არის, უბრალოდ ჩემში რაღაც ესეთი საინტერესოდ გამოჩნდა რა. ისე მოხდა რომ თბილისი არ დამიხატავს და ძალიან დიდ, ალბათ ჩემი ცხოვრების ძალიან დიდი ნაწილი მოქვს კუსტბაზე გატარებული და კუსტბა მოქვს დახატული არაერთხელ. რადგან მე ვხატავ ძალიან ცოტა წლის განმავლობაში, უფრო ნელა ვხატავ ვიდრე იყიდება. მაგრამ ну, кэрдо коллекционерები, რა თქმა უნდა, ქართველებიც ამ ბოლო პერიოდში დაინტერესდნენ ხელოვნებით, იმიტომ რომ მაინც ცხოვრების ხარისხი უნდა იწიოს, რომ ადამიანი კონდე მიდის, რომ საფში ყველაფერი გააჩნია ხელოვნების გარდა. და ეხლა უკვე გამოჩნდა ამაზე ინტერესი და პირველიც ქართველი მყიდველი, რაც იშვიათობა იყო, დღევანდელ დღეს უკვე არსებობს. მაგრამ მეტნაწილად მაინც უცხოელი მყიდველი და უცხოეთში გამოფენებიდან იყიდება ხოლმე ნახატები. ჩემი მეორე პარალელური პროფესია არის დიზაინი და საკმაოდ ცოტა დრო მრჩება ხოლმე ფერწერისთვის. მაგრამ ყოველ წელს მაინც ჩემ თავს ვაძალებ, რომ ერთი პერსონალური გამოფენა მაინც მოვასწრო ხოლმე და ვაპირებ ალბათ გაზაფხულზე პერსონალურ გამოფენას გავაკეთებ. ძალიან დიდი ხანი ერთ მიმართულებაში ვხატავ, დავხვეწე ალბათ ეს მიმართულება და აი ალბათ უკვე მისული მაქვს იქამდე რომ შევიცვალო, მაგრამ ჯერ არ მოქვს არჩეული რა მიმართულებით წავალ. ძალიან დიდი მადლობა და გადავუხადო ანე ვაშაგაშვილს და გიორგი ხრეულს ამ რეპორტაჟისთვის და აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ თუ ადამიანის რამე შეიძლება შეგშურდეს, ალბათ არის ერთ-ერთი ხატვის ნიჭი და სიამოვნებით წავიდოდი ამ ადამიანის გამოფენაზე, თუ მე როგორც ხვდები ძალიან მალე იქნება. კი ბატონო. სანამ გამოფენაზე წავალთ, რეკლამაზე წავიდეთ და ძალიან მალე დაგიბრუნდებით.